istoriam rachmna. Atasras uzdaert cels, treatment marts. Როდესაც დემოკრატიული საქართველოს მთავრობამ და ქართული ინტელიგენციის ნაწილმა ბათუმის ნავსადგურიდან დატოვა საქართველო, მარიამ ლორთქიფანიძის დედმამა ახალი დაქორწინებულები იყვნენ. ბინაში შეკრული ბარგით, დედა ნინო მიქელაძე თავის ძმასთან, მიხეილ მიქელაძესთან ერთად მეუღლეს ელოდა, რათა ისინიც გამგზავრებულიყვნენ. როდესაც მარიამ ლორთქიფანიძის მამა დავით ლორთქიფანიძე შინ დაბრუნებულა, ბარგი განზე გაუწევია და უთქვამს: თუ გინდათ, თქვენ წადით, გემზე ადგილი გაქვთ, მე კი ვერსად ვერ წავალ, ჩემს ქვეყანაში უნდა დავრჩეო. ბათუმში მოსახლე ოჯახმა საქართველო ვერ მიატოვა. შემდეგ ოჯახს ყველაფერი წაართვეს, რაც ებადა, მათ შორის სახლიც და მიწებიც. 1922 წლის 28 აგვისტოს მარიამობას ნინო მიქელაძესა და დავით ლორთქიფანიძეს ქალიშვილი შეეძინათ. სახელად მარიამი დაარქვეს. ფილმი ეძღვნება მარიამ ლორთქიფანიძის დაბადებიდან 95 წლის თავს. ლორთქიფანიძეების ოჯახი ბათუმიდან თბილისში 1924 წელს გადმოვიდა საცხოვრებლად და ვერაზე, მლეთის ქუჩაზე მდებარე ოროთახიან ბინაში დასახლდა. დედას, ნინო მიქელაძეს, გენერლის ქალიშვილს, მუსიკალური განათლება ჰქონდა მიღებული. დედას პატარა მარიამი ხშირად დაჰყავდა თურმე ოპერაში, თეატრში, კონცერტებსა და საღამოებზე. ხელოვნებისა და მუსიკის სიყვარულს ხელს უწყობდა ოჯახის ნათესაური გარემოც. ცნობილი ქართველი დირიჟორი ევგენი მიქელაძე დედის მკვიდრი ბიძაშვილი იყო. მარიამ ლორთქიფანიძის მამას, დავით ლორთქიფანიძეს, თავის დროზე გიმნაზია და მოსკოვის ერთ-ერთი უმაღლესი ტექნიკური სასწავლებელი დაუმთავრებია. მიუხედავად იმისა, რომ მას რუსული განათლება ჰქონდა მიღებული, ოჯახში ყოველთვის ქართულად საუბრობდა. ამის მნიშვნელობა მოგვიანებით გააცნობიერეს შვილებმა. ლორთქიფანიძეებს 1927 წლის 19 ოქტომბერს უკვე ბიჭი შეეძინათ. გიგა ლორთქიფანიძე, შემდგომში ცნობილი რეჟისორი, რომლის შემოქმედებასაც აშკარად ეტყობოდა ოჯახში მომძლავრებული რუსულ-ევროპული კულტურის ტრადიცია, დაფუძნებული ქართულ ფესვებზე. მარიამი ბებიას თურმე ხშირად დაჰყავდა ვერაზე მდებარე ლურჯი მონასტრის გვერდით აშენებულ რუსულ ეკლესიაში. როდესაც სახლში ბრუნდებოდნენ, ბებია მარიამს არიგებდა: არავისთან წამოგცდეს, რომ ეკლესიაში იყავიო. მაშინ ხომ მებრძოლ უღმერთოთა კავშირი, რომელიც 75.400 ქართველ ათეისტს საერთიანებდა, რელიგიის მიმდევართა გაუგონარ დევნა წამებას ახორციელებდა. ანეტა ბებია ხშირად თურმე იმასაც გაიძახოდა: ბოლოს და ბოლოს, როდის წავლენ აქედან ბოლშევიკებიო? ეგენი წასვლას არ სადარაპირებენო, პასუხობდა ხოლმე აღშფოთებულ ბებიას მარიამის მამა უიმედოდ. სანამ მამა სახლში ცხოვრობდა, ოჯახს რაც ებადა, იმითაც ბედნიერი იყო. ძალიან ხშირად ჩვენთან ოჯახში, მამა ჩემთან ერთად სადილობდნენ დედა ჩემის ძმა მიშა მიქელაძე და დედა ჩემის ქმარი ლევან ლელიკო ხოდივარი. ისე პატარა ჭიქებით ღვინოს სვამდნენ. საერთოდ მე ჩვენ ოჯახში, როდესაც რამე განსაკუთრებული თქვა, საახალწლო, საშობაო სუფრა ან ნინოობა 27 იანვარს დედა ჩემის დღეობა აღინიშნებოდა, მთრალი კაცი არ მინახავს. ხანდახან იცოდა მამა, მიტყოდა: ნინა, მოიტანე ის განსხვავებული სასმისი. და ერთ დღეს, როდესაც ესენი სამნი ერთად ისხდნენ, გიგა მამამ დაუძახა: ნინა, მოიტანე ის განსხვავებული სასმისი. ნუ ვიღაც ის ატრეგზელო დალიეს, ილაპარაკეს, შემდეგ ის შევიდნენ იმ ხატების უკან, ძალიან ჩუმად, დაგუდულად რაღაცა იმღერეს, რაღაცა თქვეს და გამოვიდნენ. როდესაც ეს ჩემი ბიძები წავიდნენ, მე 112 წლის ვიქნებოდი, ვკითხე მამაჩემს: ვისი სატრეგზელო დალიეთ იმ განსხვავებული სასმისით და რა გააკეთეთ და რა იმღერეთ იქ, რო შეხვიდოდით?
მაშინ მამამ დამსვა და მითხრა: შენ უკვე პატარა აღარ ახარ, მე შემიძლია გითხრა რა იყო, უნდა იცოდე. ეს არავის არ უნდა უთხრა, ვინემ რო გაიგოს მთელ ოჯახს აგვაწიოკები. ეს ყოფილა 26 მაისი, საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე. ჩვენო ვიმღერეთო საქართველოს ჰიმნიო, იქო ცოტა ხანი ვილაპარაკეთო და აი ეს შენ უნდა იცოდე, მაგრამ შენს გარდა ეს არავინ არ უნდა იცოდე. კეთლებსაც ყურები აქვსო, რა თქვამია. მარიამ ლორთქიფანიძეს მამის საიდუმლო არავისთვის გაუმხელია და ეტყობა კომუნისტებს არ გამოეპარათ ლორთქიფანიძეების ოჯახის ეროვნული ტრადიციებისადმი ღრმა მიდრეკილება. დავით ლორთქიფანიძეს სამსახურებრივი მოვალეობის გამო ხშირად უხდებოდა მოსკოვში ყოფნა. და ერთხელაც, როცა მოსკოვში იყო, ლორთქიფანიძეების ოჯახს მიაკითხეს. სწორედ მას ეძებდნენ. დავით ლორთქიფანიძის დაკავება უნდოდათ. ქალბატონმა ნინო მიქელაძემ იცრუა: მე უღლეს მოსკოვში მეორე ოჯახი ყავს და არ ვიცი სად ცხოვრობს. დავით ლორთქიფანიძეს მხოლოდ ორჯერ მოუხერხებია მალულად თბილისში ჩამოსვლა. მეორედ მარიკას ძმის, გიგას გამო, როცა მას მარცხისგან დაშავებული ფეხი მოჰკვეთეს. მართალია მამა არ იყო, მაგრამ მოაწყვეს ჩხრეკა. აი ეს ჩხრეკა ამდენი წლის შემდეგ ეხლაც რო გამახსენდება, გული მისკდება, იცით? აი ლეიბებს ფერთხავდნენ, მთელი წიგნები გადმოყარეს, ყველა წიგს ფერთხავდნენ, ყველა უჯრას, ასე ვთქვათ, თავიდან ბოლომდე აშვებოდნენ. რას ეძებდნენ ვერ გავიგე. ერთხელ რაში ცოტა ფული იდო, ნუ ის ფული რასაკვირველია წაიღეს. მერე დედას იბარებდნენ, ერთი ორჯერ დაიბარეს. ხო, სიმართლე გითხრათ, ველოდით რომ დედას დააპატიმრებდნენ, მაგრამ ეს ის დრო იყო, როცა საერთოდ ცოტა შენელებული იყო საბჭოთა კავშირში ასეთი სასტიკი რეჟიმი, რომელიც 30-იან წლებში არსებობდა და ამავე დროს ქალების დაპატიმრება ცოტა უფრო ასე ვთქვათ გაიშვიათებული იყო. და როდესაც დედას იბარებდნენ, მე მიყვებოდი. პირველად მახსოვს, ну ай ახლა რომ მერე რომ ის იყო შირა განსაკუთრებით სამინისტროს სადღაც ქუჩაზე აიყვანეს, მე მოპირდაპირე მხარეს კიბეზე დავჯიქი. ცოტა ხნის შემდეგ გამოვიდა ახალგაზრდა კაცი და მითხრა რომ აქ ჯდომის უფლება არავის არ აქვს და თქვენ ვინ ხართ და რატო ხართ აქო. მე ვთქარი დედა ჩემი მეთქი იქ შეიყვანეს და ველოდები და მიპასუხა: იქ ვინც შეყავთ ისინი უკან აღარ გამოყავთო. მე ავდექი და ვიყვირე დედა ჩემი გამოვა მეთქი. ალბათ იფიქრა რომ გიჟია და დაამანება თავი. დედა მართლაც გამოვიდა. დავით ლორთქიფანიძე მოსკოვში დააკავეს. ბრალად ედებოდა აგიტაცია პროპაგანდა, რომელიც ვითომდა საბჭოთა ხელისუფლების დამხობის მოწოდებას შეიცავდა. იგი 1942 წლის 10 სექტემბერს გარდაცვლილა. შემდეგ, როდესაც რეაბილიტაციები დაიწყო, ხო გახსოვთ ალბათ თქვენ საბჭოთა კავშირში, მე და გიგაც მივედით ამ რეაბილიტაციის ქაღალდის მისაღებად და ერთ ძალიან ძიმე ფაქტს შევესწარი. ორი თუ სამი, პატარა, რომელიღაცა სამინისტრო იძლეოდა ამ რეაბილიტაციებს, ორი თუ სამი ადამიანის წინ ჩებიდგნენ ბებია და შვილიშვილი. ბებია ძალიან ღელავდა, შვილიშვილი ეუბნება: რა ღელავ ბებია ჩემო, ხო იცი რა იქნება და რაც არის ის არის, არა გავიარეთ ყველაფერი უკვეო. როდესაც ისინი შევიდნენ ცოტა ხნის შემდეგ, ეს გოგონა ისტერიკაში გამოიყვანეს იქიდან და ყვიროდა: მე მეგონა რომ ჩემი მშობლები საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ რაღაცაში დამნაშავენი იყვნენ, თუ არა და რატომ მქონდა მე ასეთი გამწარებული ბავშვობა. მარიამ ლორთქიფანიძე ბარნოვის ქუჩაზე მდებარე 25 ამჟამინდელ 53 სკოლაში სწავლობდა. მარიკა მერთხელ 4-იანი მიიღო ერთხელ თავის ცხოვრებაში სკოლაში და სამხალს გაკაებული მოყავდა ტიროდა რომ ესე იგი როგორც 4-იანი მივიღეო. ყველაფრით რომ იყო გამორჩეული, ამაზე ისიც მეტყოლებს რომ კლას, სადაც იგი სწავლობდა, მარიკას კლას ეძახდნენ. სკოლის მეგობრები, ვინც ცოცხალია,
დღემდე ხვდებიან ერთმანეთს ხინისა თუ ჭირის გასაზიარებლად და დრომ ვერაფერი დააკლო მათ ერთობას. ჩვენ კარგად გძნობდით იმ საშინელებას, რომელიც იმ პერიოდში მიმდინარეობდა, ეს დაახლოებით აი ეს საშინელი წლები არის 36, 17, 18, როცა ის საოცარი ამბები ხდებოდა. და რომელსაც არც მარიკას ოჯახიც გადაურჩა, იმიტომ რომ მარიკას мама ამის ხერფლი გახდა. და აი ისტორია ამანაც უფრო დაგვაახლოვა ეს ჩვენი მეგობრები. მარიკა ლორდგიფანიძე სკოლას 1929 წელს ოქროს მედალზე ამთავრებს და მეგობრები ბჭობენ. რა პროფესია აირჩიონ უმაღლესი სწავლის გასაგრძელებლად? გეოგრაფიაში სკოლის მასწავლებელს მარიკას კლასისთვის პროგრამიდან ამოღებული და სასწავლებლად აკრძალული საქართველოს ისტორია ისე შეუყარებია, რომ მარიკა ლორდგიფანიძემ და მისმა მეგობრებმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტზე გადაწყვიტეს შესვლა. სწორედ ამ დროს გამოცხადდა მიღება ხელოვნების ისტორიის სპეციალობაზე. 1943 წელს მარიამ ლორდგიფანიძემ, ისევე როგორც მისმა თანაკურსელებმა, უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტი მეორე მსოფლიო ომის გამო საჩქაროდ, სწრაფი ტემპით დაასრულეს. მათ ხელოვნების ისტორიის მხოლოდ ზოგადი კურსი წაეკითხათ. მარიკა ლორდგიფანიძისთვის პირველივე კურსიდან ყურადღება მიუქცევია ივანე ჯავახიშვილის მოსწავლესა და ისტორიის ფაკულტეტის პროფესორს სიმონ ჯანაშიას, რომელიც მოგვიანებით, როცა მარიამ ლორდგიფანიძე ასპირანტურაში ჩაირიცხა, მისი ხელმძღვანელი ხდება. საქართველოს ისტორიას მეკითხავდა სიმონ ჯანაშია, ნიკო ბერძენიშვილი, რუსეთის ისტორიას იასეცინც ადერთ ძალიან კარგი მასწავლებლები და ლექტორები ყავდა და განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის სიმონ ჯანაშიას და ნიკო ბერძენიშვილს, რომელმაც საერთოდ ჩემი მომავალი ცხოვრება განსაზღვრეს. სიმონ ჯანაშიასთან ასპირანტურაში მუშაობის 3 წლის შემდეგ მარიამ ლორდგიფანიძე იწყებს საკანდიდატო დისერტაციის წერას თემაზე. თბილისის საამირო, არაბთა მფლობელობის ხანა, რომელიც 1948 წელს დაიცვა. 1948 წლიდან იგი მუშაობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მანამდე კი სიმონ ჯანაშიას მიწვევით იყო ივანე ჯავახიშვილის სახელობის ისტორიისა და ეთნოგრაფიის ინსტიტუტში მეცნიერ თანამშრომელი. 1963 წელს დაიცვა სადოქტორო დისერტაცია თემაზე ფეოდალური საქართველოს პოლიტიკური გაერთიანება და მიენიჭა ისტორიის მეცნიერებათა დოქტორის ხარისხი. ამავე წლიდან იგი მუშაობას იწყებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ისტორიის კათედრაზე დოცენტად, შემდეგ პროფესორად. ხოლო 1972 წლიდან, შოთა მესხიას გარდაცვალების შემდეგ, კათედრის გამგია. ამ წლების მანძილზე მარიამ ლორდგიფანიძე, რომლის კვლევის სფერო ფეოდალური ხანის შუა საუკუნეების საქართველო იყო, უნივერსიტეტის სხვადასხვა ფაკულტეტებზე კითხულობდა საქართველოს ისტორიის, შემდეგ წყაროთმცოდნეობისა და ისტორიოგრაფიის კურსებს. მარიკა ლორდგიფანიძის ლექციაზე ბუზის გაფრენას გაიგებდი. ყოველგვარი, ასე ვთქვათ, რაღაცა მისგან მკაცრი ზომების გარეშე. ეს იყო უბრალოდ უკვე ჩამოყალიბებული ტრადიცია ისტორიის ფაკულტეტზე. მარიკა ლორდგიფანიძის შემოსვლა, აუდიტორიის გაჩერება და ყურადღების მიპყრობა ლექტორისადმი, ეს ერთი იყო. არც ერთხელ არ აუმაღლებია ხმა, არც ერთხელ არავისთვის შენიშნა არ მიუცია, იმიტომ რომ მას ეს არ ჭირდებოდა. ეს ჩვეულებრივი და თავისთავადი იყო. ყველა უსმენდა, ყველა ძალიან დიდი ინტერესით უსმენდა და გარდა ამისა ეს ხას უსვავდა იმ დიდ პატივისცემას და იმ დიდ ავტორიტეტს, რომელიც მან მოიხვეჭა უნივერსიტეტში როგორც უპირველეს ყოვლისა როგორც პედაგოგმა. ქალბატონი მარიკა შემდეგში გახდა ჩემი დისერტაციის მეცნიერ ხელმძღვანელი და აქ ინკვიზიტორის როლში ჭალებში რასაკვირველია გევლინება, როგორც ძალიან მომთხოვნი ხელმძღვანელი. მოკლედ, მე ძალიან გავაჯანჯა ჩემი დისერტაციის წერა, დამთავრება, რატომ რაღაც ნაკლებად მაინტერესებდა ეს საკითხი მაშინ. არც ახლა ვარ ძალიან დიდად დაინტერესებული, რომ მაინც და მაინც რაღაც ხარისხი მოიპოვა, მაგრამ ქალბატონმა მარიკამ მაიძულა, რომ მემუშავა და ყოველ დილით რეკავდა. ყოველ დილით დღეს რას მოიტან, რამდენი გაქვს შესრულებული, რამდენი გაქვს გაკეთებული მასალა, რა დაამუშავე, როგორ დაამუშავე. მაგრამ მახსოვს ერთი წინადადება, რომ ეს მაშინ გითხრა ერთ-ერთ
პირველ ლექციაზე იყო რომ ქართლის ცხოვრების წინ დადება და იქიდან ამბების გადმოწერა ისტორიკოსობა არ არის ასე. ეს დამამახსოვრდა სამუდამოდ სხვა სხვათა შორის. მე კი ვერ გამოვედი ისტორიკოსთან ეს მაინც მაგრამ ჩემთვის აი სრულად ეს იყო რა თქვა დაუვიწყარი როცა უკვე მეოთხე კურსზე სპეციალობებად ვიყავი უკვე და ვიყავი საქართველოს ისტორიის ჯგუფში 10 კაციანი ჯგუფი იყო და იქ ქონდა ეგეთი რა ქვია ეს სპეცკურსი რომელიც არც ნიშანი წერებდა არც გამოცდა იყო არც ჩათვლა იყო მივიდიოდ კათედრაზე ან რაღაც აუდიტორია თუ იყო ცარიელ და უნდა გამომეტანა აქ პირველი თომი ქართლის ცხოვრების მოდიო და კალმოდები მარიკა და რომელიმე ჩვენგან კითხულობდა უბრალოდ და ის გვაჩერებდა და აკეთებდა კომენტარს ეს იყო სრულად დაუვიწყარი რაღაცა აბსოლუტურად რა ვიცი სანიმუშო და გადასარევ აი დღემდე ისე მაგ თავს ჩადო რომ თუ მთელი სემესტრი გავიარეთ ალბათ სულ 20 გვერდა ну ეხიდან აკა პირველ ტომში ხარ რაუნდიმ როველი დაიწყო კომენტარები იყო იმხელა ისეთი დეტალურ გადადიოდა იმხელა რაღაცაში სანამ აი აბზაც კითხულობდი ხა 2 საათი ჯეკი კითხულობდი და ფაქტურად გამოდიოდა რომ რაღაცა აი თუ რაღაცა ესეთ დამამახსოვრდა ან როგორ გითხათ რა აი როგორ უნდა მიუდგე და საერთოდ რამე როგორ უნდა იცოდე ყველაზე შთამბეჭდავი ჩემთვის ეგ იყო ეროვნული ისტორიის და ეროვნული ენის დასაცავად როდესაც საბჭოთა ხელისუფლება მოსკოვიდან გეგმაზომიერი ბრძოლა დაიწყო ეროვნული ისტორიების და ეროვნული ენების წინააღმდეგ. პირველი გახლდათ მარიამ ლორდკიფანიძე, რომელიც თანამოაზრეებთან ერთად ამ დირექტივას ღიად დაუპირისპირდა. როდესაც ეს დადგენილება მოვიდა თუ უბრძანეს, გამომიძახა ჩემთან მოვიდა სასწავლო ნაწილის გამგე, მარიკა პირველი იყო ასეთი და მითხრა რომ რექტორმა შემოგითვალაო რომ გაზაფხულის პირი იყო და მომავალი წლის გეგმები დგებოდა და უნდა შეიტანო რომ ერთი ორი თუ არა ერთი საგანი მაინც წავიკითხოთ რუსულად. ეხლა მე ერთდაშად ვერ მივხვდი რას. მე ვთქარი ჩვენ ქართ რუსულად ვკითხულობთ რუსულ ფილოლოგიურზე და რუსულ ჟურნალისტიკაზე. არაო მითხრა თქვენი საგნებიდან, აი მაგალითად საქართველოს ისტორიაში რო შედის ქართული პალეოგრაფია, ქართული წყაროცოდნეობა, ქართული ეპიგრაფიკა და სხვა, აი ერთ-ერთი ეს. მე ვთქარი ეგ არ გამო. ماشي, მე ვთქარი მეწავალ რექტორთან. რექტორმა მითხრა ჩემთან არავინ მოვიდესო, მაგრამ მე მაინც წავედი, რექტორი იყო დავით ჩხიკვიშვილი და მე შემეძლო მასთან თავისუფლად შესვლა, ჩვენ ერთი თაღვის ვიყავით, ერთი წლით იყო ჩემზე უფროსი და ვამხანაგებდით. ერთი სიტყვით ძალიან ვეჩხუბეთ. მითხრა რომ დაიწყო რაღაც უჯრაში, აიო ბრძანება. მანაც იცოდა ძალიან კარგად რომ ასეთ რამეზე დაწერილ ბრძანებას არავინ არ გზავნი და არ გინდა მე ვთქარი, მითხარი რა გაგვსადგმელი. დავითმა დაიწყო მაგიდაზე მუშტების დარტყმა და ყვირილი გამიკვირდა, ჩვენ არ მქონდა ისეთი ურთიერთობა რომ მას ეს ჩემთვის გაებედა. როდესაც გამოვდიოდი და დამიძახა და კარები გამოვაღე, მითხრა შენს გაგაგდებენ აქედან და მეც. მე ვთქარი, შენ რატო გაგაგდებენ? შენ არ გინდა და მე მინდა და მე გამაგდებენ, გამაგდონ. მე ვთქარი. როდესაც გამოვედი, მაშინ მივხვდი, რატომ დაიწყო ყვერელი და მაგიდაზე მუშტების დარტყმა, იქ იჯდა კაცი სპეციალურად, რომელსაც მე უნდა მიეტანა ამბავი, სადაც საჭირო იყო რა მოხდა რექტორის კაბინეტში. უნივერსიტეტში არ აღმოჩნდა არც ერთი უჯრედი, არც კათედრა, არც ლაბორატორია, არც არავინ, ვინც თანხმობას გადაცხადებდა ამაზე. არც ერთი. სულ ყველა წინააღმდეგი წავიდა. მთელ საუნივერსიტეტო სივრცეში საქართველოს ისტორიის კურსი რომ იკითხებოდა, ესეც მარიამ ლორთქიფანიძის დამსახურება გახლდათ. იბრძოლა და მიაღწია. ქალბატონ მარიამს უხდებოდა ძალიან სერიოზული ბრძოლა იმისათვის, რომ საქართველოს ისტორია შეენარჩუნებინა უმაღლეს სასწავლებლებში. რაც შეეხებოდა სკოლას, სკოლაში კი ასეთი ვითარება იყო. მეოცაუკუნის 40-იანი წლებისათვის გამოვიდა სახელმძღვანელო ჯავახიშვილი, ჯანაშია ბერძენიშვილის ავტორობით, სასკოლო სახელმძღვანელო და ეს სახელმძღვანელო 50-იან წლებში დაიწუნეს საერთოდ ამოიღეს საქართველოს
განათლების სამინისტრო, რომელსაც დამოუკიდებლად შეეძლო გადაეწყვიტა ეროვნული საგნებისათვის სასწავლო საათების რაოდენობა, ეს უფლება ჩამოართვეს მას და მოსკოვში გადაწყდა 1956 წელს, რომ საქართველოს ისტორია როგორც საგანი აღარ იარსებებდა და ამის ნაცვლად შემოიტანეს საბჭოთა კავშირის ხალხთა ისტორია და უბნებოდნენ მოკავშირე რესპუბლიკების ისტორიკოსებს, რომ აი საბჭოთა კავშირის ხალხთა ისტორიაში ასწავლეთ თქვენი ისტორიიდან რაღაც ეპიზოდებია. 500 საათი იყო რუსეთის ისტორია იმ საბჭოთა კავშირის ისტორიის სახელმძღვანელოში და ამ 500 საათიდან მხოლოდ 8 საათი ეთმობოდა ეგრეთ წოდებულ მოკავშირე რესპუბლიკების ისტორიას, არადა ისე არსებობდა თავისუფალ ერთა თანასწორუფლებიანი კავშირი, ასე ითქმებოდა. ბუნებრივია, ეს სახელმძღვანელო ამოიღეს, მაშინ იფიქრეს ისტორიკოსებმა, რომ ეს იმიტომ ალბათ, რომ სტალინის დროს დაწერილი სახელმძღვანელო იყო და ახალი იდეოლოგიური დოგმები სხვა რამეს მოითხოვს და ნიკო ბერძენიშვილის რედაქციით გამოიცა ახალი სახელმძღვანელო, როგორც სასკოლო, ასევე საუნივერსიტეტო, მაგრამ ისიც აკრძალეს და სკოლაში სასწავლო ატესტატიდან ამოღებული იქნა საქართველოს ისტორიის სასწავლო საგანი. აი ეს რეალობა იყო და ასეთი სიტუაცია იყო. აი ამასთან ბრძოლა ჯერ დაკავშირებული არ შეენარჩუნებინა პროფესორ შოთამესხიას სახელთან, ხოლო შემდეგ, როდესაც 1972 წელს შოთამესხია გარდაიცვალა და კათედრის გამგე გახდა ქალბატონი მარიამ ლორთქიფანიძე, ახლა უკვე ქალბატონმა მარიამმა დაიწყო ბრძოლა, თუ შეიძლება ასე ითქვას. რომელ პერიოდში, რა პერიოდში მოხდა საქართველოს ისტორიის კურსის კითხვა მთელ საუნივერსიტეტო სივრცეში, ანუ ყველა ფაკულტეტზე, საინჟინრო ეკონომიკურზე, მათემატიკურზე, ფიზიკურზე, ქიმიურზე და ასე შემდეგ ფაკულტეტებზე. ეს მოხდა სწორედ იმ დროს, 80-იან წლებში, ქალბატონი მარიკას ძალიან დიდი მცდელობით. მე თვითონ კითხულობდი საქართველოს ისტორიის ზოგად კურსს ქიმიის ფაკულტეტზე, ფიზიკის ფაკულტეტზე, საინჟინრო ეკონომიკურ ფაკულტეტზე და მათემატიკურ ფაკულტეტზე. ისე რომ საქართველოს ისტორია ყველა ფაკულტეტზე ისწავლებოდა. ეხლა ისწავლება ყველგან. გარდა იმისა, რომ არაერთი ნაშრომით, ქართული საისტორიო ძეგლების რუსულად შესრულებული თარგმანებით თუ მონოგრაფიებით, ივანე ჯავახიშვილის საისტორიო სკოლის წარმომადგენელმა მარიამ ლორთქიფანიძემ ისტორიოგრაფიაში თავისი სიტყვა თქვა. მას არ დაუტოვებია არც ერთი მიმართულება საქართველოს საზოგადოებრივ თუ სამეცნიერო ცხოვრებაშიც, აქტიურად რომ არ ჩარეულიყო. მტერს გულზე ხვდებოდა მისი ნათქვამი, მაგრამ ქართველები არასდროს დაუკარგავენ მარიამ ლორთქიფანიძეს არაერთი ტრიბუნიდან უშიშარ გამოსვლასა თუ ეროვნული ინტერესებისთვის ახალგაზრდების წაკეზებას. დღეს ძალიან ბევრს ვუწოდებ ჩვენ ბევრ ადამიანს საზოგადო მოღვაწეს. ქალბატონი მარიამ ლორთქიფანიძე ნამდვილად საზოგადო მოღვაწეა. არ დარჩენილა საქართველოს საზოგადოებრივ ცხოვრებაში პრაქტიკულად და სამეცნიერო ცხოვრებაში პრაქტიკულად არც ერთი მხარე, რომელშიც აქტიური მონაწილეობა არ მიიღოს მარიამ ლორთქიფანიძეს. და არ მიიღოს მონაწილეობა როგორც დიდ პატრიოტ ისტორიკოს. იქნებოდა საქართველოს ისტორიის ფალსიფიკაციის ცდები, იქნებოდა ეს რაღაც პუბლიკაციები, რომლებიც ლახავდნენ და ამახინჯებდნენ ჩვენს ისტორიას, იქნებოდა ეს ჯვრის მონასტერის, თქვათ, საკითხები. ქალბატონი მარიკა არ იყო ხელოვნებად ცოდნე, მაგრამ როგორც ისტორიკოსი ამუშავებდა ამ საკითხებს. იქნებოდა ეს სტუდენტთა მოძრაობა უკვე ეროვნული მოძრაობის დაწყების შემდგომ, შეხვედრები სტუდენტებთან, მათთან საუბარი, იქნებოდა ეს ხელშეწყობა ახალგაზრდა მეცნიერ მკვლევართა, თუნდაც აი რაღაც სტუდენტური ჟურნალის გამოცემის თვალსაზრისით. აბსოლუტურად ყველაფერში სტუდენტებს ჰქონდათ ხელშეწყობა და ესეც საზოგადოებრივი მოღვაწეობაა. როდესაც ჩვენი აქტიურობა, სტუდენტების აქტიურობა დაიწყო ტრანსკავკასიური რკინიგზის წინააღმდეგ, მაშინ სულ რამოდენიმე სტუდენტი ვიყავით პირველ ეტაპს ვამბობ ჩართული ამ საქმეში და ძირითადად დაკავებული ვიყავით ინფორმაციის მოგროვებით, ინფორმაციის მოძიებით და ვეძებდით იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლებოდა რაიმე უფროსი თაობის წარმომადგენლებს, რაიმე რაღაცნაირად ესეთი ჩვენი პოზიციის გამამყარებელი არგუმენტაცია მოეცა ჩვენთვის. არ დამავიწყდება მე არასოდეს, როცა ქალბატონი მარიკა ძალიან ჩუმი ხმით გვეუბნება, რომ
ესენი არ აპირებენ ამის გადაფიქრებას, აუცილებლად აშენებენ ტრანსკავკასიურს, თქვენ უნდა შეაგროვოთ ხელმოწერები. ჩვენ ვერ მივხვდით ახლა უცებ რა ხელმოწერები უნდა შეგვეგროვებინა, რა ხელმოწერები აი სტუდენტებში, ახალგაზრდებში შეაგროვეთ ხელმოწერებით, მე რა უყოთ ამ ხელმოწერებს უთხე და გააგზავნეთ მოსკოვში ცენტრალურ კომიტეტში. და მაშინ მართლაც ჩვენ დავბრუნდით თუ არა, შევიკრიბეთ ეს ჯგუფი და ვთქვით, რომ ვიწყებთ ხელმოწერების შეგროვებას. საქართველოს ისტორიის გამყალბებლების, რისხვად მოვლენილ მარიამ ლორთქიფანიძეს, ყველგან და ყველას წინაშე ისტორიული არგუმენტები მოჰყავდა. რატომ არის აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი საქართველოს განუყოფელი ნაწილი? მტკიცებულებები ისტორიის ფალსიფიკატორთა ცინიზმს იწვევდა. მოსკოვს მკაცრი ცენზურის პირობების სხვა სადამსჯელო ოპერაციებით შეცვლაც სწადდა. მაგრამ დაუმორჩილებელ ქალბატონს ხელს მაინც ვერ კიდებდნენ. შაი ქალბატონ მარიკას ფარხმალი არასდროს არ დაუყრია, აკადემიური პოლემიკის ჩარჩოდან არასდროს არ გამოსულა და დღესაც აფხაზ მეცნიერებთან პოლემიკაში ის ამხას აგრძელებს. ქალბატონი მარიკა ყოველთვის იყენებდა ოფიციალურ ტრიბუნას, მაღალ ტრიბუნას. არაფერს ფარულად არ აკეთებდა, ყველგან ლაპარაკობდა სიმართლეს. უნივერსიტეტში, სალექციო აუდიტორიაში, სამეცნიერო საბჭოზეც, სადისერტაციო საბჭოზეც, კომუნისტური პარტიის ცენტრალურ კომიტეტში, სამეცნიერო კონფერენციებზე და ასე შემდეგ. ასე რომ ის ცნობილი მართლის მთხმელი იყო და მისი დასჯა ჩვეულებრივი ადამიანების დასჯისაგან განსხვავებით ცოტა ძნელი იყო. აკრძალვის მიუხედავად, მას არასდროს გაუწყვეტია კავშირი სასულიერო მოღვაწეებთან. და მომავალში, მეცნიერული დასაბუთების კუთხით, საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის სრული დამკვიდრებისთვის ბრძოლაშიც კი იღებს მონაწილეობას. ქალბატონი მარიკა ცალკეულ მოვლენებსაც აქტიურად ეხმაურებოდა. ეს არის კერძოდ მისი დიდი ამაგი საქართველოს ავტოკეფალიის დამკვიდრებაში. მოგეხსენებათ, რომ ავტოკეფალია 1917 წელს გამოცხადდა საქართველოში, მაგრამ სოფლიო არ აღიარა იგი. მხოლოდ რუსეთმა 1953 წელს აღიარა საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალია და ამის შემდეგ ეს საჭირო გახდა, რომ დამტკიცებულიყო, დასაბუთებულიყო. სოფლიო მასშტაბით მაინც არ იქნა მიღებული და უწმიდესის და უნეტარესის ილია მეორის აღსტატყვების შემდეგ ფაქტიურად ახალი საფუძველი ჩაეყარა ამ საქმეს და მეცნიერულად დასაბუთებაში ამისა ქალბატონი მარიკა იღებდა ძალიან აქტიურ მონაწილეობას და შედეგი ის არის, რომ 1990 წელს უკვე მსოფლიოს საპატრიარქომ მსოფლიომ აღიარა საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალია, თანაც საკათალიკოსოდ გამოცხადდა იგი მეხუთე საუკუნიდან, ხოლო საპატრიარქოდ მე-11 საუკუნიდან. არ შეიძლება ჩვენ ქალბატონი მარიკას ღვაწლი არ დავინახოთ. მე ხაზგასმებდი და ისიც აღნიშნო, რომ იმ დიდი ღვაწლისათვის, რაც მას საზოგადოებაში გააჩნია, რაც მას ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული, როგორც მკვლევარს, როგორც საზოგადო მოღვაწეს, ის დაფასებული იქნა უწმიდესის და უნეტარესის საქართველოს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ და ქალბატონი მარიკა დაჯილდოებული არის უმაღლესი ჯილდოთი ქართული ეკლესიისა, ეს არის წმინდა გიორგის ოქროს ორდენი. საქართველოს ეკლესიისა და ჩვენი ქვეყნის და საქართველოს ქართველიების სახელით გილოცავთ ამ უმაღლეს ჯილდოს. დასჯილა თუ არა გაბედული მოქმედებებისა და სიმართლისათვის. როდესაც ექვთიმე თაყაიშვილის ცხედარს დაკრძალვაზე მხოლოდ 48 კაცი მიაცილებდა, ჭირისუფლების გვერდით მარიამ ლორთქიფანიძე და მისი მეგობრებიც იყვნენ.
დაშინება მაშინაც არ ჭრიდა, როდესაც საბჭოთა რეჟიმის სისასტიკე ჯერაც არ იყო დამცხრალი. 1978 წლის ზაფხულში, როდესაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოწვევით თბილისში სტუმრად ჩამობრძანდა ათონის მთის გუბერნატორი დოქტორი დიმიტრიოს ცამისი, პატრიარქმა ხელისუფლებას აცნობა, რომ აუცილებელი იყო სტუმრის მიწვევა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. პატრიარქს და სტუმარს უნივერსიტეტიდან მხოლოდ მარიამ ლორთქიფანიძემ უმასპინძლა მაშინ, რადგან ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ ხელისუფლების განწყობებს უფრო დიდი მნიშვნელობა მიანიჭა. 1999 წლის 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებით მარიამ ლორთქიფანიძის მწვავე გამოსვლებიც ახსოვს ქართულ საზოგადოებას. მიუხედავად ამ ყველაფრისა, სწორედ საბჭოთა ეპოქაში მიენიჭა მარიამ ლორთქიფანიძეს თბილისის საპატიო მოქალაქის წოდება. მას აფასებდნენ, მის სიტყვას ანგარიშს უწევდნენ. 1993 წელს საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსადაც აირჩიეს. მარიამ ლორთქიფანიძის სახელი შეტანილია შეერთებული შტატების ბიოგრაფიულ ლექსიკონში „ვინ ვინ არის“. ამერიკის ბიოგრაფიის ინსტიტუტმა მას 1997 წლის გამორჩეული ადამიანის ტიტული მიანიჭა და მედალიც გადასცა. ამავე ინსტიტუტისა და კემბრიჯის ინტერნაციონალური ბიოგრაფიის ცენტრის მიერ დასახელებულია მეოცე საუკუნის გამოჩენილ ქალბატონად. მინიჭებული აქვს ივანე ჯავახიშვილისა და ნიკო ბერძენიშვილის მედლები. არის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. ქვეყნის პირველი პირი ედუარდ ჯევარნაძე მას ყურადღებით უსმენდა და ითმენდა მწვავე კრიტიკასაც მისგან. და აი, ვარდების რევოლუციის შემდგომმა პერიოდმა, საბჭოთა რეპრესიების შემდეგ, შიში პირველად მოხვარა მარიამ ლორთქიფანიძეს. ჯერ იყო და უნივერსიტეტს მიადგნენ. ბევრჯერ ამბობდა, რომ უნივერსიტეტი ინგრევა, ვიღონოთ რაღაც. ის ანგარიშს არ უწევდა არც სააკაშვილს, არც სხვა ვინმეს. ამბობდა, რომ უნივერსიტეტი ინგრევა. ვინც ანგრევდა უნივერსიტეტს, ეს ყველასათვის კარგად იყო ცნობილი. არ იცოდა ხოლმე ცი უკან, რომ მას უკან დახევა და ჩრდილში დგომა ჰქონოდა ჩვევად, მაშინ ასეთი პოპულარული ვერ იქნებოდა. შეშფოთებული ისტორიკოსის, ემერიტუს პროფესორისა და აკადემიკოსის საგანგაშო შეფასებები ეგრეთ წოდებული ლომაიას განათლების რეფორმისა ყურად არავინ იყო. ახალი ადამიანების პოლიტიკა მაშინ პირველად ჩაახშო საბჭოთა სისტემის ოპოზიციონერად გამოწრთობილის ხმა. შევარდნაძის პერიოდში არასდროს თავი არ დაუხრია არაფრისთვის. ყველაფერს ეუბნებოდა აბსოლუტურად, საჯაროთაც და პირად ურთიერთობებშიდაც, რაც მიაჩნდა სწორად. მაგრამ ასეთი დამოკიდებულება არ ყოფილა მის მიმართ. რაც შეეხება მიშას პერიოდში, მიშას პერიოდში ეს იყო მისთვის უმძიმესი პერიოდი, იმიტომ რომ იძახდა, რომ ეს პირად საუბრებში, აი ოჯახში, რომ ეს რაღაცნაირად უნდა გადავიტანოთ, უნდა დარჩეთ ისევ ქართველებად, უნდა დავიტოვოთ ჩვენი ეროვნული რაღაცები. იმიტომ რომ ამ პერიოდში მოხდა ეს განათლების სისტემაში ცვლილება და ის, რასაც მარიკა მთელი ცხოვრება ემსახურებოდა, რომ აი საქართველოს ისტორია ყველა ქართველმა სკოლაში თუ უნივერსიტეტში არ აქვს მნიშვნელობა, ფაკულტეტს ყველამ უნდა ძალიან კარგად იცოდეს თავის ქვეყნის ისტორია. სწორედ ამ პერიოდში მოხდა შეკვეცა ამის საათების, საქართველოს ისტორიის საათების და პრაქტიკულად აი არჩევითი საგანია და ესე იმ ინტენსივობით და იმ რაოდენობით არის სწავლება და სხვა ფაკულტეტებზე არის სწავლება, როგორც უნდა ისწავლებოდეს საქართველოს ისტორია. ეს მისთვის ძალიან დიდი ტკივილი იყო. და კიდევ განათლების რეფორმების ძალიან ბევრი რამ. ამიტომ იძახდა, რომ რაღაცნაირად უნდა შევინარჩუნოთ ეს ყველაფერი და უნდა გადავაგოროთ ეს პერიოდი. მერე სულ გვესმოდა ხო, რომ დაიჭირეს, ბინაგაყიდეს, ფული წაართვეს. და მას ახსენებდა, ეს ყველაფერი ახსენებდა იმ საშინელ პერიოდს, როცა თვითონ ახალგაზრდა იყო და აი 30-იან წლებს და იძახდა, რომ ესეთი რაღაცა საქართველოში არ უნდა ხდებოდეს, 21 საუკუნეში არ უნდა ხდებოდეს. მაგრამ
როდესაც აი 2011 წლის ოქტომბერში ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა და თქვა, რომ მე დაპირებ, რომ მოვიდე ხელისუფლებაში, პირველი ადამიანები, ვინც საჯაროდ უცებ მხარი და უჭირეს ასევე საჯარო გამოსვლაში ბიძინა ივანიშვილს და ჯერ მიშა, კიდევ მიშა იყო, იყო მარიკა და გიგა. გიგამ ცალკე, მარიკამ ცალკე. ამის შემდეგ ეს იყო ოქტომბერში, ნოემბერში მაგალითად დაიჭირეს ჩემი შვილი. დაიჭირეს ჩემი შვილი, გავყიდეთ ბინა, რომელიც გქონდა დიდი შრომით, დიდი იმით მოპოვებული და გავყიდეთ ბინა, ჩავაბარეთ პროკურატურას, ასე ვთქვათ, დავიხსენით ორ თვეში. მაგრამ სამაგიეროდ ყველანი ოთხი თაობა ეხა აი ამ ერთ პატარა ბინაში ცხოვრობთ. ეხა თქვენ თვითონ განსაჯეთ, სწორი იყო ეს, გადაიარა ჩვენ თავზე რეპრესიებმა, არ გადაიარა, მაგრამ არასდროს არ გვითქვია არც მარიკასთვის, არც გიგასთვის, რომ რამეში თავი შეიკავეთ, რამე არ თქვათ ისე, როგორც თქვენ მიგაჩნიათ სწორად. ესეც რაღაცნაირად, იცით, ძალიან გვერჩივედეთ მთელი ოჯახი ყოველთვის. რამ გადაგვარჩინა? თუ სამშობლოს დაცვის სახელმწიფო შენახვის პირობა სიყვარულია, მაშინ ქართველებს და მსგავსი ისტორიის მქონე სხვა ერებს ცხოვრების ფუძედ საძირკვლად სიყვარული ქონიათ. სიყვარულს უშენებია ტრობით დანგრეული. მარიამ ლორთქიფანიძის საუბრები მართლაც დარჩება ისტორიას და ამჯერად ისტორიკოსი ერისთვის მნიშვნელოვანი აქცენტით სვამს კითხვას: რამ გადაგვარჩინა? საჯარო ლექცია ამ თემაზე მარიამ ლორთქიფანიძემ 2016 წელს უნივერსიტეტში წაიკითხა და პატარა ბროშურაც გამოსცა. დღესაც პასუხს ეძებს ფიქრი: რა გადაგვარჩენს კვლავაც? ჩვენ ისეთი ხანიდან მოვდივართ, რომ ჩვენი ასაკის აღარავინ შეიძლება ითქვას აღარ არის და ჩვენ მაინც გადავსჯით და მინდოდა ზოგიერთი ფაქტორი წამომეწია წინ, რამ შეგვიწყო ხელი ამ გადარჩენაში. ოჯახი და ტრადიცია. არის ჩემი დიდი ოჯახი, ჩემი მემკვიდრე, ჩემი ჩამომავლები. ამიტომ ვარ ბედნიერი. ბედნიერი ადამიანია, რომ არა რაღაცა თავისი პირადი ტრაგედიები, ამ შემთხვევაში ერთი შვილიშვილის დაკარგვა. ეს მთელი ჩვენი ოჯახის საშინელი ტრაგედია, რომელზეც ლაპარაკი არ გვიყვარს. ეს არის ტკივილი, რომელიც მთელი ცხოვრებაა მიყვება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ტკივილშიდაც იგი იყო ძალიან სხვანაირი. აი მე მაშინ მარიკა სრულიად სხვანაირად დავინახე. ეს იყო ელდა, რომელსაც არავინ არ ელოდებოდა აბსოლუტურად და მინდა გითხრათ, რომ წავხთით სუყველა. ერთი მომენტი წახთა მარიკაც, აი პირველი ელდა. აი მერე აიყვანა თავისთავი ხელში და გვერდში ამოუდგა ოჯახს თავიდან ბოლომდე და გიორგის უთხრა: როგორც კი შენ და მანანა ხვალვე არ გახვალ სამსახურში, იცოდეთ, რომ მეც ვტოვებ სამსახურს და ვრჩები სახლში. დღემდე ესეთი დამოკიდებულება აქვს ჩემს მიმართ, რომ სულ უნდა დაურეკო და შევატყობინო სადავა, რომ როდის მივა სახლში. ესე იყო სტუდენტობის თუ ბავშვობის პერიოდიდან მოყოლებული. ყოველთვის აინტერესებდა, ვისთან მეგობრობ, რას ვაკეთებ. ყოველთვის მაკონტროლებდა, რომ სამუშაო დროზე გამეკეთებინა და დროზე ჩამებარებინა. და ავთი ერთი ის მინდა მოყვა ეპიზოდი, ტკივილები ქონდა საშინელ სამოთხოვოში, წავიყვანეთ, წამოიყვანეთ კიდე, კარგი, ხუთ მარტი და არაფერი ისეთი სერიოზული, მაგრამ
ну ისეთ კიოდა რომ სასრაფო გამოვიძახეთ და წავიყვანეთ ქემარძალმა გამოიძახა სასრაფო მე მოვედი იმ დროს სწორედ და ჯერ რომ მოვედი მკითხა რა არის ლექციები არა გაქო აი ესეთი ტკივილები ქონდა ვაი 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 სამ ყირო და ლამის და ფანჯარა მაქვს დედა მეუთხარი 1 საათი 2 საათზე მეწება მეუთხარი 2 საათამდე თავისუფალი ვარ თქო და აი ამის მერე ხო აი ხო აი ზახი სასტრაფო მოსულია უკვე უნდა წაიყვანონ და მომიბრუნდა და მეუნება შენ წადი ახლა ლექციაზე არ დააგვიანო აი ესეთი დამოკიდებულება ქონდა ყოველთვის საკნისად ну лекциис гацна ხომ ის რაღაც წარმოუდგენელი ის იყო გაცენა კი არა დაგვიანებას ლექციაზე აი მგონია რომ აი ასეთ ადამიანებზე უნდა იყოს წორება საერთოდ რომ ვიცოდეთ რომ ქალი აი როდესაც ახლა არის ქალის უფლებები რაღაცები თითქოს აი ესეთი ადამიანები პირდაპირ გეუბნებიანო აქ უფლებებზე კი არ არის აქ არის ნიჭზე და ძალაუფლებებზე აი ქალს როგორი შეიძლება კონდეს და ეს ძალაუფლება არის იმაში რომ არ უკან არ დაიხიო და გაზარდო სამი შვილი თან სამი კარგი შვილი იყო შესანიშნავი დედამთილი ახლა აი პრაქტიკულად არ მახსენდება არაფერი ამიტომ ვფიქრობ რომ აი როგორც არის დიდი ადამიანების ცხოვრება აი როგორც წამიკითხავს ხომ და მე მიყვარს ეს ისტორიები აი სწორედ ახლა ხან იყო ესეთი გადავაწყდი დიდი ქალბატონების ცხოვრება ქალები რომლებიც უნდა გახსოვდეს ესეთი საკმაოდ დიდი ფორმატის ციგნი იყო და ნუ სოფლიოს ქალბატონები ბევრი იყვნენ შესული. აი მე მათ შორის შევიყვანდი ქალბატონ მარიკა ლორთქიფანიძეს. წელს 28 აგვისტოს მარიამ ლორთქიფანიძეს 95 წელი უსრულდება. იგი დღემდე უნივერსიტეტის ხშირი სტუმარია და არ აკლდება თითქმის არც ერთ მნიშვნელოვან საუნივერსიტეტო ღონისძიებას. რა შეიძლება ქალბატონ მარიკაზე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ იყო ალბათ ყველაზე სახე, ასე ვთქვათ, ქართული ისტორიოგრაფიისა ამ ბოლო აწლეულების განმავლობაში ნამდვილად არის ქალბატონი მარიკა. მისი თაოსნობით ჩამოყალიბდა ლაბორატორია, რომელიც სწავლობდა ქართულ სოფლებს, ეს გახლავთ ძალიან დიდი ეროვნული საქმე. რომელიც გაკეთდა საქართველოსში და ეს იყო რა თქმა უნდა მარიკა ლორთქიფანიძის თაოსნობით. ამიტომ მე მგონია ქალბატონმა მარიკამ ნამდვილად შექმნა მთელი ეპოქა ქართულ ისტორიოგრაფიაში და დღემდე არის ძალიან აქტიური და ძალიან შემართებული წევრი ჩვენი სამეცნიერო და თქვათ პროფესურისა, რომელიც ძალიან აქტიურად იღებს მონაწილეობას უნივერსიტეტის ყოველდღიურ ცხოვრებაში. მართლაც შესაშური არის ის ენთუზიაზმი და ის შემართება, რომელიც ქალბატონ მარიკას გააჩნია და ალბათ მისაბაძიც არის გაცილებით ახალგაზრდებისთვის. საუკუნის ყველა ეროვნულმა ტრაგედიამ და ტკივილმა მის პიროვნულ ფესვს თავისი კვალი კი დაატყო, მაგრამ ის ჯერ კიდევ მომავალზე მეოცნებია. როცა ისტორიულზე ჩაბარება გადაწყვიტა, მეგობრის დედას უთქვამს: ვის რაში სჭირდება ისტორიკოსი, ექიმობა აირჩიეთ. ექიმი სახლშიც, გადასახლებაშიც, ციხეშიც და ფრონტზეც სჭირდებათ. მარიამ ლორთქიფანიძე მაინც იპოვა გამოსავალი. ის, როგორც ისტორიკოსი, მართლაც ყველგან დასჭირდათ. სახლშიც, მიტინგზეც, ომშიც და მეცნიერულ ორთაბრძოლებშიც. ახლა კი იგი უკვე თაობებს უყვება. რა ხქნა ისტორიამ მის პირად ცხოვრებაში? აი მე მიმაჩნია რომ თამამად შეიძლება უწოდოთ ქალბატონ მარიკას საქართველოს დედაქალაქად.